ჩვენი სტუმარია ჩვენი სტუმარია დიჯეი გიგა პაპასკირი და მომღერალი მერი მამულაშვილი. გრიშას მახსენდება სულ. ა ნანახი გაქვთ ჩვენთან გრიშას ისტორია? Spatașoris minda gavixenot isev chavsuat gadasemashi tu memontaje magistris salke tan khar moitkhova gadasemashi maqurebeli nakhavs amas. Kargi, ekha megetqvit isev ert sitqas. DJ. DJ, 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 DJ. Ertikats iqo tamada. Kho da movida vigatsa da vitkhra, ay da utkhra, rom de uda dane tavi ekhla tamadobasho DJ movida. Me mogona albat milicis romelime dajgupeba metkitqa da rame davashavet da movida da unda gavchernis ra. Kho da Verga mi radio DJ, vezi? DJ, ai rozbuzi, vede rău, ca să vede ce ai făcut. Vezi ce era ca unde? Am a ce era ca unde? Justa dar mi ce a fost cu mare. Ragat să am că zalaviari se sară. Rogor hat. Cargat, cargat. Taot. Mete ce s-a niștevat? Ce au lebrii vișe care trebuie să găsească tu că au mixat? Cau mixat. Cau mixat. Ok. Ah, capi ce bule, ești cuar, Dar nu știu. Ძალიან დიდ პატივს ვქცევ თაკედან მინდა დავიწყო სანამ უშუალოდ შეკითხვებს ეგადავართ. Და ამიტომ მოგიწვიათ სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა. მით უმეტეს თუ უყურებ ჩემს გადაცემას, ნახავდით რომ მე არც ერთხელ არ მყოლია აქ ტიესტო და დევიდ გუეტა და სალომონი. პიტბული და ჯენიფერ ლოპესი მით უმეტეს. Ok. Sația DJ tu arsebobs vedo. Ar gamigia simokhlo. Kho, imtor ukherkhulie saidan da is gamixvas vedo. Simghera gakt? Hey. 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 Ke. Iset simghera gakceul klabers muabru. Hey. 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 Me ramdeni gavikatsi hey da akavar, akavar. Movedi. Regionebshi, rayonebshi tu gakt kasuliti koncertebis agamoebs tu atarebs. Ke, khsiret, khsiret vert khol me. Nu s-a gătit să stăvit, cu el gândit că mi-s cansat, cansat. Guriași, coniat. Guriași. Ah, guriași ar cu flori, scoate și eu. Dar asta s-a interesat, ikne, da, moi DJ, da, DJ. Cover-ups, mi-ai zis, meri, ho? Sau autorul muzicii, vezi, coax? Sau autorul muzicii, vezi, coax? Sau autorul muzicii, vezi, coax? Isetic, simgera tu ar se bob, sau rad sa unda gada, getorogul sa unda da, cavero, ruara perie și ele. Ok, ar se bob sa gheti simgera. Nu concret, o te clar, uiți, era simgera, mă gram. E gheti simgera pe ar se bob. Nu, pala simgera, sau erba kidem. Pala simgera, arată concret, luat ați zicit, mă gram, aram pop, ho. E gheti sar. E rogor DJ-s. Ahalgaz depsta, მაგ თემაში გარკვეულ ადამიანებს კითხავთ. Რა განსხვავება ციგციგსა და თუხთუხ შორის? ციგციგსა და თუხთუხ. აი, როგორ აქვს ეს ციგციგი? აი, ციგციგი არის ხამის კლუბები და აი თუხთუხი არის შარდენი, სავარაუდოდ. აჰა. და შარდენზე ხამის კლუბში იქნება ერთ ციგციგიც და თუხთუხი. Ai, corțilepși, როგორც წესი დამკვირვებლებს ერჩიან ხოლმე და DJ-ებთან მიმართებაში როგორ არის ხალხი? Გვერჩიან ჩვენს ხალხი. მუსიკანტებს. დამკვირვებლებს გვეძახიან ხოლმე, რა არის? დამკვირვებლები სად არის? თამადა ეძებს ხოლმე დამკვირვებს. დამკვირვებლები სად წავიდნენ? დამკვირვებლები სად წავიდნენ? DJ-ი ცოტა ვერ ტერმინს ცოტა. მაგრამ ის არის. ადრე მუსიკანტებს ეძახდნენ, ხა დამკვირვებლები არ არის, ცუდი. Ესე ქალაქში არის DJ და ქორწილში და რაიონებში დამკვირვებელი. ქალაქში ნუ კი. Რამე ისტორიას ხო ვერ გამიქსავდით? თამადა სანამ დათრო მანამდე DJ და მუსიკოსი და რო დათრობა მერე დამკვირვებელი და მუსიკანტი. და რამე კონკრეტული ხო არ გახსენდებათ ხო არ გქონიათ შემთხვევა? ხშირია ხოლმე, იმიტომ რომ ძირითადად ეგეთ დროს ნასვამი ადამიანები მოდიან და ნასვამ ადამიანებს ახასიათებთ. Ну, შეკვეთები არის ძალიან უცნაური ხოლმე. Ძირითადად ჩვენი პროგრამა გვაქვს ხოლმე კორპორატიულ საღამოებზე მე და მერის. Თუმცა მოდიან ხოლმე, ხან რა სიტყვობენ და ხან რა სიტყვობენ ხოლმე. Ну, ერთხელ იყო ერთ ფაქს გავიხსენებ, ქორწილში უკრავდით.
Sătras 11-12 საათია უკვე გახურებულია სიტუაცია, ხალხი ცეკვავს და მოდის ერთ-ერთი მამაკაცი, რომელიც მეუბნება, რომ ჩამერთო სიმღერა ქუთაისზე, ქუთაისო ჩემო დედული თუ და თან ისე მეუბნება, რომ განადამთავრდეს ეს სიმღერა, ეგრევე ეგ გათიშე ჩამირთე. Ძალიან მთვარე, გინდა თუ არა გათიშე და ჩამირთე. Ну აი ძალიან შემაწუხა უკვე რა და როგორც თვითონ მითხრა, იყო პატარძლის мама. Აუცილებლად უნდა ჩამერთო, უკვე ყვიროდა, უკვე იმцамს უნდა და არ დაელოდა რომ მუსიკა დავთარებულიყო. Კარგი, მეთქი გავთიშე და ჩავთე ეს ქუთაისა და გაუსწორდა. გაუსწორდა, მაგრამ დანარჩენება აი. მე დანარჩენი სტუმრების წახალისება ხო არ გამოიწვია მაგ ფაქტმადა. მაგდოს აი ესე და დიჯეი და. აა, ყურსაც მენები მაგიტო, ხო, დიჯეისო, იმათ არ შეგაწუხა, ხო? Ისე ჩვენ ქართველები იდეაში მიჩვეულები ვართ ახლა კლუბურ ცხოვრებას. კი, 80-იანებში შუქი, შუქი მოვიდოდა, წავიდოდა. მოვიდოდა? კი, წავიდოდა. შუქზე ძალიან ცუდი ისტორია. მოვიდოდა? წავიდოდა. ეგეთი ამბავი რა. შუქზე ძალიან ცუდი ისტორია მაგსენდება, რამოდენიმე კვირის უკანში. ეხლა ძალიან დამუხტული ვარ ელექტრონულად უფრო დენმა დამარტყა და ძალიან კურიოზული ისტორია. უფრო კარგად უკრავს და ახან მოყოლა შეგიძლია, ესე იგი კურიოზული ისტორია მოვისმენთ. Ну, ვაკეთებდი ეგრეთ წოდებულ რაღაც შტეპცელს ქართულად როგორ ისწრებს? დენსკვიტა. დენსკვიტა. დენსკვიტას. Да, ეს რუბლინიქს არ ვიცი კიდე რა ქვია. ჩამრთველი დავარვათ. ჩამრთველი დავარვათ, რაღაც დამრჩა ჩართული რა. ავანთე ჩავოხრე, შემოეწობინა, გაკეთებული იყო თუ არა, კარგად. Ну, არ ვიცი საერთოდ ვერ როგორ, მაგრამ საქმე არ მქონდა არაფერი. აუკე დამარტყა დენმა. ამის გარდა ხული გავხდი ძალიან ცუდად. Და ამ დროს სანამ სასტრაფოში დაორეკავდი, მახსო და დედისგან და ბებისგან რომ ქვიშა უნდა მიეყარო, მაგრამ შესაძლოა ადამიანს დენი დაარტყებს. ხო. მახსოვს რომ მეზობელს ქვევით ეყარა ქვიშა, გავიქეცი გარეთ. ძალიან ემოციური ვარ ზოგადად, როდესაც ჯავთელობას. ჩავხდი ამ ქვიშაში, მიყურებს მეზობლები, ნუ რა ვშვები. ამოვედი სახში, ნუ ძალიან ანერგიულებული სასტრაფოში დაორეკე და გამოვიძახი სასტრაფო რომ თუნდაც აი წნევა გაესინჯო. და ამერიკა ნახევარსაათში დაახლოებით სახანძრო. ხარო თქვენთან რაღაც შემთხვევა არის არა მეთქი არ არის არანაირი შემთხვევა არანაირი ხანძარი არ არის კარგით გადავცემ სასტრაფოს დაახლოებით 1.5 საათში მიერეკავ საპატრულო მე მკითხება თუ მარტო ვიყავი თუ არა სახში თუ მარტო ვარ ვინმე ხო არ ჩაგირთო დენი არც სასტრაფო მინდა არც ახანძრო მინდა არც არაფერი კარგად ვარ თუ მისმენე ასე ელექტრონულად დამუხტული და ისეთია გადასახადი რამდენი მოვიდა რადგან შეგეძლო ნუ ბევრი არ. ხო, ანუ ესე იგი არ ყოფილა ძლიერი და არ ყოფილა. მე რი გაქვს სიმღერა მოვა მოვა. დიახ. აი, რაზე არის ეს სიმღერა? ძველად დაწერილი სიყვარული მოვა. სიყვარული მოვა. ძველი სიმღერაა, თამუნამნაშვილის და სტეფანეს ჩვენ ხავერი გავაკეთეთ. აჰა. ხო, აა, თამუნას ეგ იმაზეა. შუქსი არის 90-იანი ხაიცა. ეგ შუქსი არის და ახალი ვერსიები არის ხელფასის ესები. მოვა მოვა. ელოდე. კი ბატონო. მეხინკლეს უფრო კარგი ხელი უნდა კონდეს თუ დიჯეის? ალბათ ორივეს. ორივე უნდა იქცადეს თავისი საქმე კარგად. პროფესიონალ. პროფესიონალ. ესეთი სტუმრობა გამოგდის, მე რიამატებს ხოლმე თითო-თითო სიტყვას. არა, უშავს. მაგრამ ისეთებს პროფესიონალურს. თეფშ რომ ატრიალებენ ხოლმე. ეხლა მე პირველი სტუმრე, ხო, დეკი ქვია. აი, ესენ დიჯეები არიან თუ სპირიტისტები? ო დიჯეები სპირი ხო შეიძლება ითქვას ეს ხო ხო არ ქონია შემთხვევა რომ რაღაცის გამიქსვის დროს მაგ თეფშზე სული გამოგეცა ო და ძალიან ნასვამი თუ არ შეიძლება სულებიც დადიოდნენ ანუ დადიოდნენ ანუ ყოფილა შემთხვევა გამოგიზარდა შეიძლება გამოიძახე და ფეის კონტროლმა არ შემოუშვა შეიძლება სხვა შორის იმ დღეს ერთ-ერთ კლუბთან კლაბერი იჯდა და რაღაც ცოტა უცნაურად გამოიყურებოდა და რა ჭირს თქო გითხე და გასულიაო. არა და იქ იყო. ვერ მივხვდი, ანუ მე მოქეიფე კაცი ვარ და ვერ გრას ნიშნავს. გასული იყო მე მოდი შენ. გასული. გასული. გასული ნიშნავს არ ვიცი. გასწორებულში. მომსახურების ზონიდან გასული. კარგად. ვინმე გასულისთვის თუ გითქვა, მაგრამ გასული ხარ და სიგარეტი გამოიყენე. სხვათა შორის ქართველებს გაცილებით მეტი დიჯეი გვეყოლებოდა. ეს აპარატურა რომ ლომბარდში არ ქონდეს ჩატარებული. კი ბატონო. ხო და გააქვთ აპარატურა დღეს ამოღებული? კი.
Aha. Veni aparatul itvart. Veni aparatul itvart. Veni aparatul. Veni aparatul. Veni aparatul. Veni aparatul. Așa, nu imi dăm acusul, nu trebuie să-ți sahamoșe de gebaro, ma urebeli, trebuie să-l DJ.